მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Surs, მოკლე ბრიფინგით გამოეხმაუროთ ეროვნულ ვალუტის მდგომარეობას. Მოგეხსენებათ, ლარი დღითიდღე უფასურდება უკვე 10.19-ის ნიშნულს. Ამის შედეგად პირველ რიგში ქვეყანაში ზარალდებიან სოციალურად გაჭირებული ადამიანები, მათ შორის პენსიონერები, რომელთაც აქვთ ყოველთვიური ფიქსირებული შემოსავალი, ასევე ზარალდებიან საქართველოს მოსახლეობის ის ნაწილი, და ეს არის საკმაოდ დიდი რაოდენობა, რომელთაც ბანკიდან კრედიტი აქვთ გამოტანილი დოლარში. Ამ ადამიანებს ყოველთვე უწევთ გაცილებით უფრო დიდი თანხების დაბრუნება ბანკში, ვიდრე აქამდე უწევდათ, და ზარალდებით თითოეული ჩვენგანი, თითოეული მოქალაქე, ვინც შევიძენთ სურსაც და მედიკამენტებს, იმიტომ რომ ორივე ამ ტიპის პროდუქციაზე ფასები იზრდება, რადგან ეს არის იმპორტირებული პროდუქცია. Ამიტომ ჩვენი ყოლას მიზანია პოლიტიკური აფილაციების მიუხედავად, რომ დღეს გადავარჩინოთ ლარი. Ამისთვის მნიშვნელოვანია რამდენიმე ნაბიჯის გადადგმა. Პირველ რიგში აუცილებლად უნდა დადგეს ეკონომიკური ბლოკის მინისტრების, როგორც ფინანსთა, ისე ეკონომიკის მინისტრების პასუხისმგებლობის საკითხი. Ამ მინისტრების პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დამდგარიყო ჯერ კიდე შარშან, როდესაც პირველად უკანასკნელი წლების განმავლობაში გაირღვა ბიუჯეტი, მაგრამ ეხლა მაინც არის ეს გადაწყვეტილება მისაღები. Მეორე, ქვეყანამ უნდა გახარჯოს სავალუტო რეზერვები იმისათვის, რომ შემცირდეს ლარის გაუფასურების ტემპი, რომ ამას არ მოყვეს პანიკა მოსახლეობაში. Მთავრობამ წლის ბოლომდე მაქსიმალურად უნდა შეზღუდოს ხარჯები, და ეს არის მეორე, რაც მთავრობამ უნდა გააკეთოს. ამიტომ უნდა გაიცეს მხოლოდ სოციალური ხარჯები და ხელფასები, და უარი უნდა ითქვას ნებისმიერ ავანსების გაცემაზე საკუთარი ნათესავების და მეგობრების კომპანიებზე. Არანაირი წინასაახალწლო პრემიები და სახელფასო დანამატები არ უნდა გაიცეს მინისტრებზე და მინისტრების მოადგილეებზე, და მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება სწრაფად დავიწყოთ დისკუსია იმას დაკავშირებით, რომ მოხდეს გადასახადების შემცირება, რათა საბოლოო ჯამში მოხდეს ეკონომიკის სტიმულირება და ქვეყანა გამოვიდეს იმ მდგომარეობიდან, ამ მდგომარეობაშიც ახლა არის. დიდი მადლობა. Ლარი მიაქვთ იმათ ახლა. Მიზეზი სინამდვილეში ძალიან მარტივი არის, იმიტომ რომ საწვავის ის მოცულობა, რომელიც ახლა იყიდება ქართულ ბაზარზე, არის ადრე შემოტანილი და შესაბამისად ნაყიდი არის ძველი ფასით. შესაბამისად ლოგიკურია, რომ ეს კომპანიები, რომელთაც ეს საწვავი შეიყიდეს უფრო ძვირად, შეიძინეს უფრო ძვირად ადრე, ამას ვერ გაყიდნენ ახლა უფრო იაფად. თუმცა დროთა განმავლობაში მოსალოდნელია, რომ ზოგადად ნავთობზე ფასების კლებამ საერთაშორისო ბაზრებზე გავლენა მოახდინოს ქართულ ბაზარზე და ახაც ფასება დაიწიოს. თუმცა ამას ყისიერი ეფექტი, როგორც წესი, არ აქვს ხოლმე. Pentru că martivia, vigața, stuac, nahidi, ragața, hutlara, dimizgam, oreha, imis pasi, gahta, otchilar, i-am zis, verga, idis, otchilar, nahidi, dimitro, hutlara, taux, nahidi. Ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, ეს არის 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 ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, ეს არ